Პოლიტიკურმა გაერთიანებამ ლელო საქართველოსთვის წარმომადგენლებმა ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში ბავშვებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცეს და სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. პოლიტიკური გაერთიანების ერთ-ერთი ლიდერი ანა ნაცვლიშვილი განმარტავს, რომ სახელმწიფო ბავშვებსა და მათ მომავალზე მაქსიმალურად უნდა იყოს ორიენტირებული. მისი თქმით, ლელოს მოდელი გულისხმობს ჯანდაცვისა და განათლების სისტემას, რომლის სრულად არის მორგებული ბავშვების მომავალზე. ბავშვთა ძალადობისგან დაცვის სისტემის ეფექტურად დანერგვასა და ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის სრუნვის ხელშეწყობაზე. ჩვენ გამოვედით ქალაქში, ბავშვებს ულოცავთ ამ დღეს და გადავცემთ სიმბოლურ საჩუქრებს და მათ მშობლებს ვეკითხებით, როგორ წარმოუდგენია და როგორი უნდათ მათი შვილებისთვის რომ იყოს ეს ქვეყანა. ლელოს მოდელი ქვეყნის განვითარების გულისხმობს, რომ სახელმწიფო უნდა იყოს ორიენტირებული ბავშვზე, ესე იგი მომავალზე. თუ სახელმწიფო, თუ პოლიტიკა, თუ პროგრამა არ არის ორიენტირებული ბავშვებზე, ესე იგი ის არ ვარგა, იმიტომ რომ ის არის წარსულის და არა მომავლის. ლელოს მოდელი გულისხმობს ბავშვთა სიღარიბის და შიმშილის სრულად დამარცხებას. ლელოს მოდელი გულისხმობს ჯანდაცვის და განათლების სისტემას, რომელიც არის ორიენტირებული და ხელმისაწვდომი ბავშვზე და ბავშვისთვის. ასევე გულისხმობს ჯანსაღი გარემოს შექმნას და შენარჩუნებას იქ, სადაც ჯერ კიდევ დარჩა, ბავშვთა დაცვის, ძალადობისგან დაცვის სისტემის ეფექტურად დანერგვას. და ლელოს მოდელი ასევე გულისხმობს განსაკუთრებული საჭიროების ბავშვებზე ზრუნვის გაზრდას სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ დღეს ისინი ვერ იღებენ ისეთ ზრუნვას, როგორიც მათ სჭირდება. საჩუქრები გამოსცეს, ბუშტი გამოსცეს და ძალიან გამიხარდა. ვულაცავ ყველა ჩემ კლასელს, ყველა ჩემ მეგობარს და ყველა ნაცნობს და ყველა ადამიანს. მე ძალიან გამიხარდა ეს საჩუქარი, რომ აჩუქეს და ყველას მინდა მოულოცა ბავშვთა დაცვის დღე. მე მაჩუქეს ბუშტი და ბევრი საჩუქრები და ყველას ვულოცა ბავშვთა დაცვის დღეს.